მიადგა პირადი ტურბაზაში. რა პაპამ შევარდა უშე. შევარდა ტურბაზაში. და კიდე კაი აქვს. აა. ისეა გვერდი ეზო, შენობაში არა. ეზოა ხო? არა, იმა იქ არა, იქ ვაფშე სხვა რამე არის. ეს არის აქითამთან რა, იმასთან შეხება საერთოდ არ არის. არა, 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 დიო რა არის აქითამ ხარეს. აი ეს გლორი თავზე თავი ისმოდის რა. უკარა ის ვაფშე სხვა ხარია, მესაზურეების სხვა ხარია და ეს სხვა ხარია არის რა. იქიდან კი არ მოდის ეს. ხო, არა, იმას იზამ და მე კადრებს უღოლებს ვაფიქსირებ და იმას გადმოგიზანე მე კომპიუტერზე. ხა, ტრანსფორმატორში უშველა. იმენა სულიკი წავიდა, იქი წავიდა, აქეთ მოაყარა და იქი წავიდა. იქა ვასაჯობდა მოსახლეობის აღმასრულებელ ფოტოებს ახი დაუწერდა იმას. ა? ახლობით არის 샤코 давай вообще шоуში ყველა ზედოთ ისე უკვე ფრი მოგარწოთ ბრუხს ახლა თქვენ და აიყვანე შოუში вообще ყველა რა დაიგე ა მაგას კი არ გეუნები შაკო ბრუხს მოგარწოთ და მორჩები შუაში და აიყვანე ხალხი და აძი давай давай კაცი ქუზე ყველა вообще რა შენი დედა მომას უბრა შეება ნი რა აკეთებს ზარს ფიზიკურ ახლა ჩაძლიბა ხო გელა ბატონო ხო ზემოთ კათიშული ახლა? აი ახლა ხოი. ხო, კი, კი, ახლა იმას ვიზამ დაურეკამ ახლავე და იმ ენერგოპროს გამოუშვეს კიდაბი. კი, კი. ხო, კაი, ხარაში, ხარაში, ხარაში ახლა. აკან ვერ ვარ ახს კიდე. დავაი მოსარიდებელია. მოსარიდებელია. აკოლიკული ამას. ალაფერ მოგოდა. და დავიდა იქ. იქი წავიდა. მოკიდენ ახ რამდენი მიდებული. ბიჭო, წავდით მაქედა, ფრუხს მოგარტავ, წავდით რა ეს დედა მოწმული, არ გესმით კაცო? ხარი გამოვიდა ხო უღურე რაღაც კიდე, უღურე. მაქედა ფელა ფამბურს. არა, არა, არა. ხვაგი არა, ხარი გამოვიდა ხო უღურე. ო, კაცო. ვაჟა, მიხედე მადანა. შეაგდო შენი დედა. ადარჩი. ჩაო, მოთხილი. აი, სამი წავდა.
არასდროს არ მოგწია. უნდა ვეფერო. Субтитры сделал DimaTorzok